კაცი გარდაიცვალა. მისმა საყვარელმა ძაღლმა სახეში შეხედა, ყმუილი გადაიფიქრა და ისიც მოკვდა. კაცის სული ზეცად ამაღლდა და კარიბჭესთან მივიდა, რომელსაც ჰქონდა წარწერა სამოთხე. გვერდით კი მისი ძაღლის სული იდგა. შემდეგ მან კარიბჭეზე წარწერა შენიშნა: ძაღლების შეყვანა აკრძალულია. ერთი წამით შეყოყმანდა და კარიბჭეში არ შევიდა. შემდეგ გზაზე გაიარეს და კიდევ ერთი კარიბჭე დაინახეს არანაირი წარწერით. მხოლოდ მოხუცი კაცი იჯდა ახლოს და კითხა მას: მაპატიეთ ბატონო, რა არის ამ კარიბჭეს უკან? სამოთხე, უპასუხა მოხუცმა. შეიძლება ჩემი ძაღლი შემოვიყვანო? რა თქმა უნდაო. კი, მაგრამ რა იყო ეს კარიბჭე ადრე რომ ნახეთო პირველად? ჯოჯოხეთიო. და დაამატა მოხუცმა: სამოთხეში მხოლოდ ისინი ხვდებიან, ვინც მეგობარს არ ტოვებს..